განვაგრძობთ მუშაობას და გვიერთდება ჩვენი სტუმარი ხატია წილოსანი გარემოს დაცვის საპარლამენტო კომიტეტის თავმჯდომარის მოადგილე, რომელთანაც ვსაუბრობთ რიონის ხეობაზე და ნამახვან ჰესის მოწინააღმდეგეთა პროტესტზე. ქალბატონ ხატია, მოგესალმებით საღამომშვიდობისა და მადლობა, რომ პასუხობთ ქრონიკის შეკითხვებს. საღამომშვიდობის, მივესალმები ჩვენს მაყურებელს და მოგესალმებით ქალბატონო ნინო. საღამომშვიდობისა. რიონის ხეობა კვლავ არის რკინის ჯებირებით გაყოფილი და დღეს კვლავ შეიკრიბებიან აქციის მონაწილეები, ისინი პროტესტის შეწყვეტას არ აპირებენ. ქალბატონ ხატია, ხელისუფლება პროტესტში მონაწილეობს კონსტრუქციული დიალოგისკენ მოუწოდებს, თუმცა ჰესის მოწინააღმდეგეები მაინც უკან დახევას არ აპირებენ და ამბობენ, რომ არ დაუშვებენ აქ ჰესის მშენებლობას. ამ ფონზე რამდენად რჩება სივრცე დიალოგისთვის, როგორ ფიქრობთ? ნებისმიერ შემთხვევაში დიალოგი არის ერთადერთი გზა საკითხის გადაწყვეტასთან დაკავშირებით. შემიძლია გითხრათ, რომ ხელისუფლება საწყისი ეტაპიდანვე ძალიან აქტიურად ცდილობდა კანონით გათვალისწინებული ქმედებების განხორციელებას ხეობაში, რას გულისხმობს ეს ყველაფერი. გარემოს ზემოქმედების შესახებ კოდექსი ითვალისწინებს, რომ მსხვილი ინფრასტრუქტურული მშენებლობის დაწყებამდე, მაგალითად როგორიც არის ჰესი, აუცილებელი არის მოსახლეობასთან გაიმართოს კონსულტაციები, გაზიარებული იქნას მათი მოსაზრებები და შესაბამისად ყველა პროცედურული ნაწილი, რომელიც უკავშირდებოდა ჰესის მშენებლობის მოსამზადებელ საქმიანობას, შემიძლია დაგარწმუნოთ, რომ ნამდვილად იყო პროცედურების შესაბამისად გავლილი. მაგრამ საკითხი იმასთან დაკავშირებით, რომ ჰესი უნდა აშენდეს თუ არ უნდა აშენდეს, არ არის სწორად დასმული, გამომდინარე იქედან, რომ ენერგომოხმარება იზრდება ქვეყანაში ყოველწლიურად დაახლოებით 8-დან 12%-ამდე და შესაბამისად ჩვენს ქვეყანას, ვინაიდან არ გააჩნია ალტერნატიული ბუნებრივი რესურსები, რომელთაც უზრუნველყოფილი იქნება ენერგოდამოუკიდებლობა, ჰიდრორესურსი არის ის მნიშვნელოვანი წყარო, რომლის მაქსიმალური ათვისებაც უნდა მოხდეს. 423 მეგავატიანი სიმძლავრის ჰესის მშენებლობა, ნამახვან ჰესის მშენებლობა შესაძლებლობას მისცემს საქართველოს გამოიმუშაოს დღეს არსებული მოთხოვნის დაახლოებით 12%-ამდე მთელი მოხმარებული ენერგიისა. შესაბამისად ამ პროექტზე უარის თქმა იმის გათვალისწინებით, რომ ეს შექმნის დასაქმების კარგ შესაძლებლობებს ქვეყანაში, ეს შესაძლებლობას მისცემს საქართველოს, რომ ენერგოდამოუკიდებლობის გზაზე გადადგას ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯი, შესაძლებლობას მისცემს ჩვენ ქვეყნის ბიუჯეტს, რომ შემოსავლების სახით მიიღოს დაახლოებით 30 მილიონამდე. ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი დადებითი ფაქტორებია საიმისოდ, რომ როგორც კომპანია, ისე ხელისუფლება და ისეთები დადებით ფაქტორებზე ცხოვრებლები მოტივირებულია. ქალბატონ ხატია, მოდით ჯერ ვისაუბროთ აქციის მონაწილეების მოთხოვნებზე და როგორ გავითარდება საერთოდ პროცესი მათთან კომუნიკაციის თვალსაზრისით. აი, რა ფორმით შეიძლება ჩაერთოს პარლამენტი და თავად პარლამენტარები ამ დიალოგში ჩვენ სულ გვესმის მზადყოფნა თქვენი მხრიდან ან გულისხმობ ხელისუფლებას მოლაპარაკებებისთვის. რა არის იმის მიზეზი, რომ პროტესტის მონაწილეები არ იცვლიან პოზიციებს და რა ულტიმატუმებიც გვესმოდა ადრე? ზუსტად იგივე გვესმის ახლაც, მიუხედავად კომუნიკაციისა. აი, დღეს არჩილ თალოკვაძემ თქვა, რომ აქციის მონაწილეთა მოთხოვნაზე მათ პასუხები პრემიერ-მინისტრმა უკვე გასცა და ის ვერ ხედავს მიზეზს პროტესტისა და არგუმენტებს, აი, მოთხოვნებისა, რასაც აქციის მონაწილეები აყენებენ. ყველა რეალური არგუმენტი, რომელიც დაკავშირებული არის ჰესის მშენებლობასთან, შემიძლია გითხრათ, რომ ამოწურულია. საუბარი იმაზე, რომ ჰესი არ უნდა აშენდეს, გაჩერდეს ყველანაირი სამუშაოები და მხოლოდ ამის შემდეგ დაიწყება საუბარი, არის სრულიად არასწორი, გამომდინარე იქედან, რომ ეს არის ერთ-ერთი ყველაზე მსხვილი საინვესტიციო პროექტი, რომელიც ჩვენს ქვეყანაში ხორციელდება. ადამიანებს, რომლებიც ამ ხეობაში ცხოვრობდნენ, გარკვეული კომპენსაციების სახით, რომელიც სხვათა შორის შემიძლია გითხრათ, რომ არის ევროკავშირის და ევროპის საინვესტიციო ბანკის სტანდარტების შესაბამისად დათვლილი კომპენსაციები უკვე აღებული აქვთ და მიწების რეგისტრაციის ფორმალური პროცესის დასრულება მიმდინარეობს. შესაბამისად ეხლა ამ თემაზე საუბარი, რომ დავასრულოთ ჰესის მშენებლობასთან დაკავშირებული ყველა პროცედურა და მხოლოდ ამის შემდეგ დავიწყოთ მოლაპარაკება, არის სრულიად გაუგებარი. პრაქტიკულად ყველა რაციონალური არგუმენტი, რაც არსებობდა ჰესთან დაკავშირებით მოწინააღმდეგე მხარის მიერ, არის ამოწურული და ამას ისიც ადასტურებს, რომ პრაქტიკულად არც ერთ მოლაპარაკებაზე, არც ერთ შეხვედრაზე
Armodian, და ისინი მხოლოდ აყენებენ იმ საკითხს, რომ თუ კი გაჩერდება ჰესის მშენებლობა, ამ შემთხვევაში დაიწყება საუბარი. Ასეთი ტონალობით საუბარი, ვფიქრობ, რომ საკითხის გადაწყვეტას ვერ დაეხმარება იმის გათვალისწინებით, რომ საქართველოს პარლამენტში ორჯერ გაიმართა საკომიტეტო მოსმენა და ერთხელ გაფართოებული შეხვედრა ჰესის მშენებლობის მოწინააღმდეგეებს, მომხრეებს და მთავრობის წარმომადგენლების სრული ჩართულობით. გარდა ამისა, მთავრობის ჩართულობა იყო ძა მაქსიმალურად მოტივირებული იმისკენ, რომ საკითხი გადაწყვეტილი იყოს სწორად და კომპანია მუდმივ რეჟიმში აგრძელებს დიალოგს. ნაბიჯები, რომელიც გადადგმული იქნა ხელისუფლების მხრიდან, იყო ძალიან მნიშვნელოვანი დეესკალაციისკენ მიმართული პროცესები და თქვენ იცით და ყველასათვის ცნობილი არის ეს ფაქტი, რომ 9 თვით გაჩერდა კაშხლის მშენებლობასთან დაკავშირებით. ეხა მოკლედ მინდა ვისაუბროთ. დიახ, დაასრულეთ და დაგისვამთ შემდეგ შეკითხვას. Და მოსამზადებელი სამუშაოები შეჩერებული არის, მიმდინარეობს მხოლოდ კონტრაქტით გათვალისწინებული სამუშაოები ხეობაში და ამ ფონზე პროტესტის გაგრძელება იმ ფორმით, რომ აუცილებლად უნდა შეწყდეს ჰესის მშენებლობა, სწორი არის. გასაგებია და ეხლა მინდა ვისაუბროთ იმ შიშებზე, რომელიც აქვთ აქციის მონაწილეებს, რამდენად აქვს კომიტეტს შესწავლილი ამ პროექტის გარემოს დაცვითი შეფასება და თუ გააქვთ ან გქონდათ თქვენს შეკითხვები ამ პროექტთან დაკავშირებით, მე მინდა გამომყო ტვიში, ანუ ყურძნის ამ ზონის გადაშენებასთან დაკავშირებით საუბრობენ აქციის მონაწილეები და ამბობენ, რომ ეს პროექტი დააზიანებს სწორედ ამ ზონას. და ასევე ისინი საუბრობენ და შიშებს გამოთქვამენ ატლანტიკური ზუთხის გამრავლების არეალთან და ასევე გამოყოფდი და მაინტერესებს თქვენი პასუხი სეისმურ მდგრადობასთან დაკავშირებით. ერთ-ერთი საფრთხეა, რაც გვესმის აქციის მონაწილეების მხრიდან და ხშირად ვისმენთ კომპანიისგან და მართველი გუნდისგან ძირითადად, რომ პირიქით ნამახვან ჰესი არის ერთ-ერთი ყველაზე უსაფრთხო და ყველაზე კარგად შესწავლილი პროექტი. გისმენთ. დიდი მადლობა ამ კითხვებისთვის. გამომდინარე იქედან, რომ არის გავრცელებული რამოდენიმე მითი ნამახვანი ჰესის თემასთან დაკავშირებით, ეს სამი საკითხი არის ალბათ ყველაზე ძირითადი გავრცელებული მითებს შორის. მოდით დავიწყოთ ტვიშთან დაკავშირებული საკითხებით. ბუნებრივია, მე პირადად განსაკუთრებული ემოციური კავშირი მაქვს მეღვინეობის სექტორთან საქართველოში, ვინაიდან სოფლის მეურნეობის სამინისტროში ღვინის ეროვნული სააგენტოს კურატორი ვიყავი და ბევრი კითხვა, რომელიც დაკავშირებული იყო ჰესთან და ტვიშის ზონასთან, სწორედ მოდიოდა ჩვენი მხრიდანაც მათ შორის. და მინდა დაგარწმუნოთ, რომ კომპანია ტერაკლიმა, რომელმაც ჩაატარა კვლევები ტვიშის ზონაზე ნამახვანი ჰესის მშენებლობის გავლენასთან დაკავშირებით, გვარწმუნებს იმაში, რომ ამ ასეთი საფრთხეები არ არსებობს. გამომდინარე იქედან, რომ სადაც ჰესი შენდება იმ ზონიდან საკმაო მანძილზე არის დაშორებული ტვიშის გავრცელების მიკროზონა. შესაბამისად, ამაზე გავლენები არ იქნება. ამას შემიძლია სრულიად დაგარწმუნოთ. იმიტომ რომ ყველა ადამიანი, ვინც იცნობს ტერაკლიმას საქმიანობას, აბსოლუტურად ეჭვის ქვეშ არ აყენებს მათ კომპეტენციას და ბუნებრივია კომპანია სწორედ ასეთი ყველაზე მაღალი ავტორიტეტული და ლეგიტიმაციის მქონე კომპანიის მიერ ჩატარებული კვლევების ჩატარების აუცილებლობა დაუყენეთ. რაც შეეხება ზუთხთან დაკავშირებულ საკითხებს, აქვე მინდა გითხრათ, რომ ბიომრავალფეროვნებიდან გამომდინარე არ ყოფილა გავრცელების არეალი ზუთხის ნამახვანი ჰესის არეალში და რიონის იმ მონაკვეთზე, რაზეც ჩვენ საუბრობთ. და მესამე საკითხი, რომელიც უკავშირდება ზოგადად ნამახვანი ჰესის კასკადების მდგრადობასთან დაკავშირებულ თემებს, მინდა გითხრათ, რომ ეს იქნება გრავიტაციული კაშხალი, რომელიც არის თავისი გამძლეობით და სეისმური მდგრადობით ერთ-ერთი ყველაზე გამძლე. ამის მაგალითად მოგყვავს ის, რომ გრავიტაციული კაშხლები შენდება სეისმურად მგრძნობიარე რეგიონებში, მაგალითად იაპონიაში, ჩილეში და ასეთ ქვეყნებში, სადაც არის რისკები იმისა, რომ შეიძლება მიწისძვრებმა ან ბუნებრივმა პროცესებმა მოიწვიოს კაშხალზე ზემოქმედება. გამომდინარე აქედან, მაქსიმალურად არის გათვალისწინებული ყველა რისკი და მინდა ასევე ხაზი გაუსვა ერთ საკითხსაც. სწორედ იმიტომ, რომ როგორც საპარლამენტო კომიტეტს, ისე მთავრობის კომპეტენტურ უწყებებს ჰქონდათ გარკვეული კითხვები ჰესთან დაკავშირებით, თავდაპირველად 2006 წლიდან, როდესაც დაიწყო ჰესის მშენებლობასთან დაკავშირებული მოსამზადებელი საქმიანობა, სამ კასკადიან ჰესზე იყო საუბარი. დამატებითი შესწავლების და კვლევების შედეგად მინდა გითხრათ, რომ დღეისათვის ნებართვა გაცემული არის მხოლოდ ერთ კასკადიანი ჰესის მშენებლობაზე და ამაზე მიდის მუშაობა. დამატებითი კვლევები მიმდინარეობს მეორე კასკადის მშენებლობის მიზანშეწონილობის განსაზღვრასთან დაკავშირებით და ვფიქრობ, რომ არც ერთი საკითხი, რომელიც არის მტკივნეული და მნიშვნელოვანი ჩვენი ქვეყნისთვის, არ დარჩება პასუხგაუცემელი და
საქართველოს მთავრობა, პარლამენტის კომიტეტი და ყველა ადამიანი, ვინც ამ ქვეყანაში ცხოვრობს, მათ შორის ის ადამიანებიც, რიონის ხეობის მცველებიც, რომლებიც ძალიან დიდი ხნის განმავლობაში, ძალიან აქტიურად არიან პროცესებში ჩართული, მიიღებენ ყველა კითხვაზე პასუხს, მათ შორის შემიძლია დაგარწმუნოთ, რომ არგუმენტირებული მსჯელობა, როდესაც შეთავაზებული იქნა, არ ყოფილა შინაარსობრივი მსჯელობა არც ერთ თემაზე და არ გაჩენილა არც ერთი პასუხი გამოცემული. ბოლო შეკითხვა მინდა დაგისვათ. პროტესტის მონაწილეები ერთ-ერთ ულტიმატუმად ამბობენ იმას, რომ ჯერ უნდა შეჩერდეს სამუშაოები და მერე უნდა დაიწყოს მოლაპარაკება. თუ კი ეს მართლაც ასე მოხდა, რა გზავნილი იქნება ეს და რამდენად საშიში იქნება ეს ინვესტორებისთვის? აი, ამაზეც რომ იპასუხოთ მოკლედ და დაგემშვიდობებით. ინვესტიციების შემოდინება ჩვენს ქვეყანაში და მდგრადი განვითარება ზოგადად საინვესტიციო კლიმატის არის უმნიშვნელოვანესი ჩვენი ევროპული და ევროატლანტიკური მისწრაფებების გზაზე. იმ შემთხვევაში, იმ გამოცემულობის გათვალისწინებით, როდესაც პანდემიისგან გამოწვეული ზარალი ძალიან დიდია, ქვეყნის ეკონომიკა სჭირდება გაჯანსაღება და უცხოური ინვესტიციების შემოდინება და მდგრადობა და საქართველოს როგორც ყველაზე საიმედო პარტნიორის გაჩენა რუკაზე, საინვესტიციო რუკაზე არის უმნიშვნელოვანესი ფაქტორი. მე მესმის, რომ არსებობდეს სერიოზული კითხვები, პირველი, ვინც ამის თაობაზე განგაშს ატეხდა, იქნებოდა საქართველოს გარემოს დაცვის კომიტეტი, პარლამენტის კომიტეტი. თქვენ ისით, რომ ყველაზე მნიშვნელოვანი ყოველთვის მსგავსი ტიპის გადაწყვეტილებების მიღებაში არის კომიტეტის როლი, იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ ვარ ძალიან პასუხისმგებლობით უდგებით გარემოს დაცვის პოლიტიკას ქვეყანაში, აღმასრულებელ ხელისუფლებაზე მაქსიმალურ კონტროლს ვახორციელებთ, რომ ზიანი თუ კი რაიმე შეიძლება იქნას გარემოზე მიყენებული, მინიმუმამდე იქნას შემცირებული და ქართული ოცნების ხელისუფლება არის ის ერთადერთი პოლიტიკური ძალა, რომელმაც წინა საარჩევნო პოლიტიკურ პროგრამაში შეიტანა გარემოს დაცვითი საკითხები. თუმცა აქვე აღვნიშნავ, რომ ინვესტიციებთან დაკავშირებული მიდგომები არის უმნიშვნელოვანესი ჩვენი ქვეყნისთვის და იმ მოცემულობის გათვალისწინებით, როდესაც 2024-ში ქვეყანა ემზადება ევროკავშირში წევრობისთვის, კვალიფიციური, ავტორიტეტული ინვესტიციის ქვეყნიდან გასვლა მხოლოდ ერთადერთი მიზეზით, რომ ეს მისაღები არ არის გარკვეული რა კატეგორიის ადამიანებისთვის და ადამიანთა ჯგუფისთვის, იქნება ძალიან დამაზიანებელი ჩვენი ქვეყნისთვის. მე გულწრფელად მჯერა, რომ ადამიანები, რომლებიც დღეს დგანან მეორე მხარეს, გაიზიარებენ ჩვენს პოზიციას, ისინი დარწმუნდებიან ჰესის მშენებლობის მნიშვნელობაში და აუცილებლობაში და ის ემოციური ნაწილი, რომელიც ეხლა ამ წუთას მათ ჯანსაღი გადაწყვეტილების მიღების შემაფერხებელ ფაქტორებს უქმნის, იქნება აღმოფხრული უმოკლეს დროში და ჩვენ ყველანი ერთად ენერგოდამოუკიდებლობის გზაზე ძალიან დიდ ნაბიჯს გადავდგავთ. გასაგებია, ძალიან დიდი მადლობა გარემოს დაცვის საპარლამენტო კომიტეტის თავმჯდომარის მოადგილე ხატია წილოსანი, პასუხობდა ქრონიკის შეკითხვებს. Madloba.